სიჭაბუკის მარაო დიდი ხნის წინათ ახალგაზრდა გლეხ სახელად მასაოს მეთევზის უამაზესი ქალიშვილი ოტაკე შეუყვარდა. ოტაკესაც შეუყვარდა მასაო. დღე და ღამე ორივენ ერთმანეთზე ფიქრობდნენ. ერთხელ მასაო ქალიშვილს შეხვდა და უთხრა: ხვალ მამაშენს შუა მავლეთ უნდა მიუგზავნო. გახარებული ოტაკე შინისაკენ გაიქცა, მაგრამ შინ ცუდი ამბავი დახვდა. მის მამას მდიდარი მოხუცი მედუქნე წვეუდა და ეუბნებოდა: ალბათ გახსოვს ჩემი ასი რიო რომ გმართებს. მეთევზემ თავი დაუკრა მედუქნეს: ვინც ვალებს ივიწყებს, ის მხოლოდ თევზის ლუკმა თუ გამოგადგება. ხოდა ერთ დღეს კიდევ დაგაცდი. ხვალზევით კი სრულიად დამიბრუნევალი, თორემ ციხეში ჩაქსვავ. ნუ დამღუპავ, ჩემი ქალიშვილი მაინც შეიბრალე. შეღაღადა მეთევზემ. მედუქნემ უთხრა: კარგი, გაპატიებ, მხოლოდ ამ პირობით: ხვალზევით ოტაკე ჩემი ცოლი უნდა გახდეს. ეს თქვა მედუქნემ, ადგა და წავიდა. დილით კი საჩუქრებით დატვირთული მასაოს შუამავლები ოტაკეს მამასთან მივიდნენ და გაიგეს, რომ მეორე დღეს ოტაკე მოხუც მედუქნეს უნდა გახყოლოდა. შუამავლები სწრაფა დაბრუნდნენ მასაოსთან და ეს სამწუხარო ამბავი შეატყობინეს. მასაო მაშინ მეთევზესთან გაიქცა, დაუჩოქა მშვენიერ ოტაკეს მამას და შეევედრა: შენი ქალიშვილი სიცოცხლეზე მეტად მიყვარს, მომათხოვე გეფიცები, ჩემ სიცოცხლეში არ ვაწყენინებ. მეთევზემ ამოიოხრა: აბა, როგორ მოგათხოვო, შენ ხომ ასი რიო არ გექნება, რომ მომცედა ვალი გავისტუმრო. განა რა ძალა შეგწევს, რომ ციხიდან მიხსნა? სხვა გზა არ არის. ჩემი ქალიშვილი ამ ჩემი უბადრუკის სახლიდან ორ დღეში წავა. გამწარებულმა მასაომ წამოიძახა: მირჩევნი აქვე დაუბრმავდე, რომ ვერ დავინახო როგორ გაჰყვება ოტაკე მახინჩსა და ხარბ მოხუცს. მასაო იმავე დღეს წავიდა თავისი მშობლიური სოფლიდან, რომ მეზობელ პროვინციაში დასახლებულიყო სამუდამოდ. იარა და ტყეში შემოაღამდა. ღამის გასათევად დიდი ფუღურო შეარჩია, შეძვრა შიგ და დაიძინა. შუა ღამისას რაღაც ხმაურმა გამოაღვიძა. მასაომ ფუღუროდან გამოიხედა და დაინახა ზურგზე ხუთ წამოკიდებული კაცი ჭამია დემონი მოფრინავს. მოფრინდა იქვე ახლოს მუხასთან დაეშვა, ხუთს თავი ახადა და იქიდან დარბა ისერი ბერი კაცი ამოადრია. მერე ღმუილით სტაცა ხელი მუხაზე მიაბა, დაამთქნა რა და უთხრა: მე ძილება გათელებისას გავეღუძებ და შეხჭავ. დემონმა ერთხელ კიდევ დაამთქნა რა, შემდეგ ხმალი გვერდზე მოიდო და ხვრინვა ამოუშვა. მასაო ხედავდა, როგორ ცდილობდა ხეზე მიბმული ბერიკაცი თოკის გაწყვეტას, მაგრამ დემონს ისე მაგრად მიება, ბერიკაცმა ვერაფერი გააწყო. მასაო ფუღუროდან გამოძრა, უხმაუროდ მიცოცდა ბერიკაცთან და თოკი გადაჭრა. განთავისუფლებულმა ბერიკაცმა მაშინვე ხმალს დაცა ხელი, მივარდა დემონს დაჰკრა ხმალი და მძინარე ურჩხული შუაზე გაკვეთა. მერე დავლად დაუკრა თავი მასაოს და უთხრა: კეთილო ადამიანო, შენ მე სიკვდილს გადამარჩინე და ამიტომ დაგასაჩუქრე. ბერიკაცმა მოკლულ დემონს ქამრიდან მარაო ამოაძრო, რამდენჯერმე გაინიავა და ორი საკვირველება. ბერიკაცი გაახალგაზრდავდა. წუთიც არ იყო გასული, რომ მასაოს წინ უკვე ჯანღონით საცევაშკაცი იდგა. ო მასაო, დემონმა ეს სიჭაბუკის მარაო მომპარა, უთხრა ვაშკაცმა. ახლა შენ გაჩუქებ ამ მარაოს. იცოდე, მოხუცმა კაცმა ხუთჯერ რომ გაინიაოს ამ მარაოდი, უცებ გაახალგაზრდავდება. ეს თქვა და გაუცებულმა მასაომ თვალით ვერ შეესწრო, როგორ გაქრა უცნობი.
მასაო ჯადოსნურ მარაოს დახედა და გაიფიქრა. ჩვენ სოფელში თითქმის ყველა ოჯახშია უძლური მოხუცი. მოდი ამ მარაოთი ყველას გავაბედნიერებ. ამის გაფიქრებაზე მაშინვე უკან გაბრუნდა. შუადღესას უკვე თავის სოფელში იყო. უცებ დაინახა, რომ მედუქნის სახლთან უამრავ გამოპრაჟულ ხალხს მოეყარა თავი. რამბავია? იკითხა მასაო. ვიღაცა მოპასუხა. დღეს მოხუცი მედუქნე ჯვარს იწერს მზეთ უნახავ ოტაკეს. მედუქნე მამამის ვალიაპატია და თანაც ხუთი მარგალიტია ჩუქა. ქორწილში ჩვენც მივდივართ, თუ კიდე შენ წამოდი. მასაო მედუქნის სახლში რომ შევიდა, სტუმრებს უკვე თავი მოეყარა და პატარძალს უცდიდნენ. მასაო მედუქნის გვერდით დაჯდა და ისიც დაელოდა ოტაკეს. მალე მხიარული შეძახილები გაისმა, პატარძალი ტახტრევანით მოჰყავდათ. დაღონებული ოტაკე, როგორც წესი და რიგი იყო, სასიძოს პირდაპირ დაჯდა და მაშინვე დაინახა მასაო. მედუქნემ შეამჩნია, რომ პატარძალი მასაოს უყურებდა. გაბრაზდა და ახალგაზრდა გლეხს უთხრა: ახლა ეწადი აქედან, მე ჩემს ქორწილში არ დამიპატიჟები ხარ. მასაო წამოდგა და მიუგო: ოტაკეს ბედნიერებისათვის არაფერს დავიშურებ. აჰა, ეს სიჭაბუკის მარაო. ხუთჯერ გაინიავე და დაახალგაზრდამდები. მედუქნემ ხელიდან გამოსტაცა მარაო და გაინიავა. სახეზე მაშინვე გაუქრა ნაოჭები. ჭაღარათმა გაუშავდა, წელში გასწორდა, თვალები გაუფრწინდა და მეხუთეჯერ რომ გაინიავა, დაჩაჩანაკებული ბერიკაცი 40 წლის ბრგევაშკაცად გადაიქცა. ახლა კი დამიბრუნე მარაო და წავალ, უთხრა მასაო. ჩვენ სოფელში ბევრი მოხუცია, დღეს ყველანი ახალგაზრდებად იქცევია. მაგრამ მედუქნემ ხელი ჰკრა მასაოს და იყვირა: არ მინდა 40 წლისა ვიყო, მე მსურს შენი ხნისა გავხდაო. და მეექვსეჯერ დაინიავა მარაო. უეცრად სტუმრების თვალწინ სასიძო ახალშობილ ბავშვად იქცა. მედუქნის საზეიმო ტანსაცმელში გამოწყობილი ახალშობილი ფართხალებდა და ტირილით იკლებდა იქაურობას. სტუმრებმა სიცილი ვეღარ შეიკავეს. ესეც შენი სასიძო, ახლა მაგას ცოლი კი არა, ძიძა სჭირდება. მასაოს არ დაუცინია მედუქნისათვის. მივიდა ოტაკეს მამასთან, გაუწოდა მარაო და უთხრა: აი, ჩემი საქორწილო საჩუქარი, ნუ თუ სიჭაბუკე ხუთ მარგალიტზე ნაკლები ღირს. ვიდრე ოტაკეს მამა უპასუხებდა, ქორწილში დაპატიჟებულმა ყველა მოხუცმა თქვა: ამ ქვეყნად ყველაზე ძვირფასი ახალგაზრდობა. ოტაკეს მამამ მასაოს საქორწილო საჩუქარი გამოართვა და მეორე დღეს მასაოს და ოტაკეს ქორწილი გადაიხადა. ქორწილზე მთელი სოფელი იყო დაპატიჟებული. არ მოვიდა მხოლოდ მედუქნე. ამ კი როგორ მოვიდოდა, როცა ჯერ სიარული არ იცოდა და ჩვრებში იყო გახვეული? ოტაკემ და მასაო დიდხანს იცოცხლეს უბერებლად, იმიტომ რომ ოტაკეს ქორწინების დღიდან არავინ იცოდა რა იყო მოხუცებულობა, ყველანი ახალგაზრდები და ჯამრთელები იყო.